მანქანით მოვიდა თუ ფეხით? ფეხი დაკილა. ა, ტყით გადმოვიდა? ო, აქედან მოსულა და იმანის აქედან მოვედი, ასე და ასე შემოსული. ეს სახლი მთის პირას ბადრი ესებუას დაკავების ადგილია. აქ გაატარა თავისუფლების ბოლო საათები ყაჩაღმა სამეგრელოთან. მასპინძელი, ვის სახლშიც ესებუა აიყვანეს, ყვება, რომ დაუპატიჟებელი სტუმარი ღამით სავარაუდოდ მთებით მივიდა. ესებუას სოფელში შესვლაც არ დასჭირდა, ისე აღმოჩნდა ომიანე ჯიქია სახლში. მხოლოდ ერთხელი იყო ის სახლში? ო, ერთხელი იყო. ამ ორი წლის განმავლობაში და 4 თვის განმავლობაში ერთხელი იყო ჩემს სახლში. თეთრი სახლი სოფლის განაპირას დგას. უახლოესი მეზობელი დაახლოებით 500 მეტრითაა დაშორებული. ესებუამ სამალავად სტრატეგიულად სწორი ადგილი შეარჩია. მოხუცი ნათესავების სახლამდე მისვლა ჯიხაშკარის მთიდან ისე შეიძლება, რომ სოფელი არ უნდა გაიარო. ტყიდან გამოსვლის შემდეგ მთა ბარს უსწორდება და ჯიქიების ეზო იწყება. სახლს ორი შესასვლელი აქვს: გზის მხარეს და ტყის პირას. მეორე კარი არის ზუსტად ტყის მხარეს. ანუ თუ ბადრი ესებუა იგრძნობდა საფრთხეს, მას თავისუფლად შეეძლო, რომ აი ამ კარის გამოყენებით დაეტოვებინა სახლი და წასულიყო ისე წალენჯიხის სოფლების მიმართულებით. 8 თებერვლის ღამით ნომერ პირველ ზებნილს არ გაუმართლა. სავარაუდოდ ესებუას ეძინა და ვერ გაიგო, როგორ შემოარტყა ალყა სახლს სპეცდანიშნულების რასმა. მანქანების ხმა რომ გაიგო, ბადრი ესებუა ტყეში უკანა კარით გავიდოდა. გომელაურის უწყება კი მის კვალს კიდევ ერთხელ დაკარგავდა. ესებუამ გაქცევა სცადა, მაგრამ ვერ შეძლო. შაბათის ეთერმა მოიპოვა პოლიციის ფაილები, სადაც წერია, რომ ბრალდებულს დაზიანებები აქვს. ის არ უცემიათ გაქცევას ცდილობდა, რა დროსაც კისერი, მარჯვენა მუხლი და ხელის მტევანი დაიზიანა. ვიღაცა გაინახა ყველა და იხო შემევიდა, მეცი მოვიდა. როგორ? ანუ ოკუპირებულიდან რომ შემოვიდა? ო, დაინახეს და წამოყნე? ო, აქ ყავდნენ თორმე. ეღარა ახსნობა. აქ მოდის და შემოდის. თქვენი აზრით, აი ვინ მიაწოდა პოლიციას ინფორმაცია, რომ ამ სახლში იყო ბადრი ესებუა? რა, ვინ ეყალა რა? უმიანე ჯიქია სახლიდან ოკუპირებულ აფხაზეთამდე შორია. გალის რაიონი ამ ადგილიდან ჰორიზონტზეც კი არ ჩანს. მაგრამ ახლოს არის გრიგოლიში, სოფელი, სადაც ესებუას მშობლები ცხოვრობენ, სადაც ესებუა დაიბადა და გაიზარდა. მოდი ვნახოთ რუკაზე. ეს ესებუას დაკავების ადგილია. ეს მისი მშობლების სახლია სოფელ გრიგოლიში. ეს უკვე გალის რაიონის სოფელი გაგიდა, სადაც სავარაუდოდ ბანკის ძარცვის შემდეგ ნათესავებთან სტუმრად ჩადიოდა ბადრი ესებუა. ნომერ პირველი ძებნილი გალიდან პირდაპირ ომიანე ჯიქიას სახლში ვერ მხვდებოდა. ესებუამ წალენჯიხის სოფლები გაიარა, მათ შორის დიდი ალბათობით გრიგოლიში, საიდანაც ჯიხაშკარში გადასვლას დაახლოებით 3 საათი სჭირდება. ამ სოფლიდან ჯიხაშკარში გადასვლას რა დრო დაჭირდება ფეხით? გააჩნი ახლა ჩემი ასაკიდან გამომდინარე შეიძლება 3 საათის მომიწიოს, ან 4 ფიზიკურად, მაგრამ შეიძლება ახალგაზრდა ჩემზე უფრო სწრაფად გადმოვიდეს. უფრო დაერბინოს, ხო იცი ახლა. ომიანე ჯიქიამ არ იცის, როგორ იპოვა პოლიციამ მისი სტუმარი ბადრი ესებუა. სოფელში ამ თემას ტაბუადევს. ერთ-ერთი მეზობელი ამბობს, რომ ესებუა გარეშე პირმა დაასმინა. ვინც მოვიდა იმან გაკიდა და თორე ჯობია რომ წაყვიდეთ, ვერაფერს ვერ გაიგებს შენ. ესებუას ადგილსამყოფელზე თუ ინფორმაციას პოლიციას მიაწვდიდი, ფულადი ჯილდო იყო დაწესებული. ამიტომ არსებობს ეჭვი, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში ნომერ პირველ ძებნილზე ინფორმაცია ამ გზით შევიდა.
თუმცა არსებობს კიდევ ერთი ვერსია. ომიანე ჯიქიას შვილიშვილი პოლიცია ერთი წლის წინ დააკავა სრულიად სხვა საქმეზე. ის საჭილს ქუთაისის ციხეში იხდის. მისი კამერა ფარულ მოსმენაზე იყო აყვანილი. სამართალ დამცველებმა სავარაუდოდ თანამოსაკნეების საუბრიდან მიიღეს ინფორმაცია, რომ ბადრი ესებუა ომიანე ჯიქიას ქალიშვილის სახლში იმყოფებოდა გალის რაიონის სოფელ გაგიდაში და სტუმრად ჯიხაშკარში ომიანე ჯიქიასთან ჩამოდიოდა. ხდება ერთხლა ერთი წელი, რომ პატიმარია, მაგრამ ამას ესებუასთან არანაირი არაფერი კავშირი არ არის. რისთვის არის დაკავებული? გოგოსთან რაღაც პრობლემები მოუვიდა ჯვაკაცთან ერთად, აი ამის გამო იხდის საჯილს. ისაო, დაასვინაო. კი, ესებუა ჩემი ნათესავი იყო, მაგრამ ექშვილი გოგა, რომელიც პატიმრობაში იმყოფება, იმას საერთოდ არ აქვს ნანახი ეგრიჯი, არ იცნობდა. ომიანე ჯიქიას შვილი გვიდასტურებს, რომ მისი ვაჟი დაკავებულია. თუმცა გვარწმუნებს, რომ ახალგაზრდა მამაკაცს ჩვენება ესებუას წინააღმდეგ არ მიუწია. სამეგრელოში გავრცელებული ინფორმაციით ესებუას ადგილსამყოფელი ციხიდან თანამოსაკნეების საუბრიდან გამჟღავნდა. აფხაზეთში ვინმე ყავდა ბატონო ტარიელ? ვინმე იყო, ვისთანაც შეიძლებოდა რომ? ხრეკის დროს ბადრი ესებუას საოკუპაციო რეჟიმის მიერ გაცემული ეგრეთ წოდებული აფხაზური პასპორტი აღმოჩნდა. ბესლან ანჩაბაძის სახელზე გაცემული. ამ ეგრეთ წოდებული პასპორტით ის ოკუპირებულ ტერიტორიაზე გადაადგილებას ნამდვილად უპრობლემო შეწყდა. მოშვებული წვერით და გადაპარსული თმით კი მისი ცნობა შეუძლებელი იყო. ესებუას თან ჰქონდა რუსული ფული, რაც ადასტურებს მის ოკუპირებულ რეგიონში ყოფნას. შაბათის ეთერს ადვოკატიც უდასტურებს, რომ ესებუა ენგურს გადაღმა საქართველოში ნამდვილად იმყოფებოდა. ბადრი ესებუას დარჩა გაცდა, რომ საქართველოს არაკონტროლირება ტერიტორიაზე არ იყო უსაფრთხო და ამიტომ დაბრუნდა სამეგრელოში. კი, ზუსტად ესე მითხრა. სუსტად ესე მითხრა, რომ ფაქტობრივად იქ აბსოლუტურად ანუ მისთვის ისეთი გარემო იყო, რომ ფაქტობრივად უცნობ გარემოში უფრო მეტი საფრთხე ვიგრძენიო და ამიტომაც არის გადმოსული შემდგომ აკეთ და იყო აქ რა. მხოლოდ სამეგრელოში იყო? მე როგორც მაქვს ინფორმაცია, მხოლოდ სამეგრელოში იყო. თქვენი აზრით საცხოვრობდა ის? ტყეში ცხოვრობდა კარავში ესებუა? არა, მე რასაც უყურე ტყეში ნამდვილად არ ცხოვრობდა, მაქრამ საცხოვრობდა, ეს არ ვიცი. ეს ბანკიდან 500,000 დოლარის წაღების შემდეგ ბადრი ესებუა ისე გაქრა, რომ 2 წელი და 4 თვე მის კვალს ვერავინ მიაგნო. გამომძიებლები წერენ, რომ ჩხრეკის დროს ბადრი ესებუას მუნიციპალური ტრანსპორტის სამგზავრო ბარათი მეტრომანი აღმოაჩნდა. მეტრომანით სარგებლობა მხოლოდ თბილისშია შესაძლებელი. ზუგდიდის მუნიციპალური ტრანსპორტის ბარათს ზუგდიდი ქარდი ქვია. ჩნდება კითხვა, რაში სჭირდებოდა სამეგრელოს ტყეში ან გალში ბადრი ესებუას მეტრომანი? ჩხრეკის დროს ამოღებული ეს მტკიცებულება აჩენს კითხვას, იყო თუ არა ზებნილი ესებუა თბილისშიც. პოლიციის ფაილებში საეჭვო კიდევ ერთი ჩანაწერია. ჩხრეკის დროს ყაჩახს სამეგრელოდან თან ჰქონდა კოლინსის ბრენდის ქურთუკი. ამ ბრენდის მაღაზია ზუგდიდში არ არის, არც ოკუპირებულ გალში. თბილისში კი სამი ფილიალია. ვერ იცნობდი? არა, ღმერთს გეთითები, ჩემი გოგო მონასტერში ცხოვრობდა, ღმერთს ვთიცავარ, ვერ ვიცნობ. 2020 წელს რომ მოხდა, მაშინ სულ სხვანაირი იყო, ეხლა სულ სხვანაირი იყო, რომ ნახე ტელევიზორში. ჯიხაშკარში ხალხი ფრთხილობს. ამბობენ, რომ შეცვლილი იმიჯის გამო ესებუა რომ ცენახად ვერც იცნობდნენ. ბანკის ძარცვის კადრებიდან ყაჩაღი მხოლოდ შავი ნიღბით და დაფარული სახით დაამახსოვრდათ. ფერში ჯიხაშკარი ამამდენი წელია რა იქნა კაცო ეს ჯიხაშკარი. სვიადიდან მოყოლებული ხო? სვიადიდან მოყოლებული სულ ჯიხაშკარი. სანდო ხალხი ხართ ეტყობა და გენდობიან? ვართ, მაგრამ გეფიცები ყველაფერს, შვილიშვილებს გეფიცები არ შეგვიმჩნევი არავინ არ შეგვიმჩნევი. სვიადისტები სოფელია ეს უფრო, ჩვენ ეროვნული ხალხი ვართ. ბადრი ესებუა თქვენ აქ არ გინახავთ? არა კაცო, ვისი ბადრი? ბადრი რო დაიჭერეს ის ტელევიზორში მაქვს, მანახეთ ვარ, მე რა მანახებ და ბადრი ესებუა კაცო, ტყუილია ეს.
მე არ გამიგონია და შეამჩნევდნენ ისე სოფელში უცხო პირი რომ შემოსულიყო. არა, ის არ შეუმჩნევია. ტყუილია, ტყუილია, ტყუილია. ტყუილია შეიძლება. შაბათის ეთერმა პოლიციის ფაილებში ნახა ჩანაწერი, რომელიც ადასტურებს, რომ ძებნის პერიოდში ბადრი ესებუა ტელეფონს იყენებდა საკომუნიკაციოდ, მაგრამ ვერც ერთხელ შინაგან საქმეთა სამინისტრო მის კვალზე ვერ გავიდა. სამართალდამცველებმა აღმოაჩინეს სამსუნგის და სიგმას ფირმის ტელეფონები ბატარეის და სიმბარათების გარეშე, ასევე ფოვერბანკი. როგორც ჩანს, ესებუა დროს ხშირად ისეთ ადგილას ატარებდა, სადაც დენის წყარო ტელეფონის დასატენად არ ჰქონდა. რა შემოგითვალათ ადვოკატეს დახმარებით? არაფერი არ შემოთვალიეთ. არაფერი არ შემოთვალიეთ. რატომ შეარჩია ბადრი ესებუა სოფელი ჯიხაშკარი? ამას რამდენიმე მიზეზი აქვს. ეს სოფელი მისი მშობლიური სახლიდან 12 კილომეტრში მდებარეობს. მანქანით ამ მანძილს 15 წუთში დაფარავ. დიდი ალბათობით, ორწლიანი მალვის შემდეგ ესებუას სახლში, სოფელ გრიგოლიში მისვლა და ოჯახის წევრების მონახულება ჰქონდა დაგეგმილი, მაგრამ ვერ მოასწრო. არ მინახია და რა ეს რას გეგმავდა რა მიცოდა. ანუ ამ ორი წლის განმავლობაში სახში არც ერთხელ არ მოსულა ხო? არ დამიჯერებთ ახლა ეს. არ მომსულა ეს ჩემს ოჯახში და არავითარ კონტაქტი არ ქონია. თუ დამიჯერებთ. პირველი კომუნიკაცია ბადრი ესებუას ადვოკატთან ქუთაისის ციხეში ჰქონდა. ამაოცა იმან რომ აი საკმაოდ ისეთი საზრიანი, საკმაოდ კომუნიკაბელური და საკმაოდ ინტელექტუალური ადამიანია ზოგადად. ირკვევა, რომ ესებუა ჯანაშიას საქმის მასალების გაცნობა მოსთხოვა. ყოფილ ჯარისკაცს აინტერესებდა, რა მტკიცებულებები ჰქონდა პოლიციას მის წინააღმდეგ. რითი ამტკიცებდა? გომელაურის უწყება, რომ 2020 წლის ოქტომბერში 43 ადამიანი მძევლად საქართველოს ბანკის ფილიალში სწორედ ბადრი ესებუამა იყვანა და არა ვინმე სხვა. აუხსენი რომ აი სხვის იდენტურობის საკითხია დადგენილი, ანუ ფაქტობრივად ვერ გაიხსენა ეს ფაქტი, ანუ ის კრედიტ ოფიცერთან დარეგვის ფაქტთან არის საუბარი, საიდანაც სხვის ნიმუში არის აღებული და შემდგომ შედარებულია ბანკიდან თითქოს ამოღებულ ხმასთან. ანუ ეს ფაქტი ვერ გაიხსენა, მართალი გითხრათ მითხრა რომ ამისთვის რომ ჭირდებაო გავიხსენო ეგ ფაქტიო, ამბობს ესეთ რაღაცას რომ მე საერთოდ აი ამ ბანკში რატო იმ დღეს რომ მე ნაყოფიც კი არა ვარო რა. რაც შეეხება აი მასის არსებობას, მის სახლში კატეგორიულად გამორიცხავს რომ მსგავსი არათუ იარაღი, არამედ არანაირი მასრა მის სახლში წესით არ უნდა ყოფილიყო. ნახევარ მილიონს დაინახავდა, რა გითხრათ ამაზე? საერთოდ არ დასვით კიდე. საერთოდ ეხლა ეს შეკითხვა უხერხული გამოვიდა და საერთოდ თორსა აი პირი ამბობს უცა დანაშაული არ ჩაუდენია. ესეთ შეკითხვა რომ აუცვა აბა ფულისაც აიღო, ნუ ეხლა ძალიან ბანალური თემა იქნებოდა რა შეიძლება. კიდევ რა მტკიცებულებებია ბადრი ესებუას სისხლის სამართლის საქმეში? ეს აუდიო ფაილია. ბადრი ესებუას სატელეფონო საუბარი საქართველოს ბანკის თანამშრომელთან. ანუ ეხა ბანკის სახლიდან ვარ. ბავშვი თანგი საუბრია ბადრი ვარ ესებუა. შაბათის ეთერის მიერ მოპოვებულ პოლიციის ფაილებში წერია, რომ გამოძიება საქართველოს ბანკიდან ექსპერტიზაზე წაიღო წყლის 12 ჭიქა, საკანცელარიო დანა და ხაჭაპურის ნაჭერი. ჩვენ ერთ-ერთ მძევას ირაკლი კვარაცხელიას ვთხოვთ, გაიხსენოს, როგორ აღმოჩნდა მეგრული ხაჭაპური საქართველოს ბანკში. ხო, ერთ-ერთი მძევალი, რომელმაც ხა რაღაც რამოდენიმე საათის მძევლობის შემდეგ ამოიღო ხაჭაპური და შემოგთავაზა ყველას, თქვა რომ მისი შვილისთვის მიქონდა ხაჭაპური და ნუ ხა რადგან ეგეთი სიტუაცია, ჯობია რომ აქ მივირთვათ, ვისაც უნდა და მე ვიპოვე რაღაც ქაღალდი საჭრელი დანა. ეს ხაჭაპური ხო თვითონაც აიღო ერთი ნაჭერი, წყალი თვითონ მოქონდა ბოთლით, როგორც აი აქ მის შილეთს რაღაც ჩასადებები ჰქონდა და შუა ადგილას ედო ეს ბოთლით წყალი, რომელიც თან წაიღო. ან იმ ბოთლიდან სვამდა? იმ ბოთლიდან სვამდა, ხო, არ ვიცი, იქ არ ამგონია კი არა, ჭიქით არაფერი არ დაულევია მას იქ და შესაბამისად ჭიქის რაღაც
ის მომენტი რომ შესაძლოა იქ ჭიქაზე რაღაც მისი ანაბეჭდები იყოს ან დნმ-ის კვალი არ რეალურად მიმაჩნია, იმიტომ რომ ჭიქიდან მას არაფერი არ დაულევია. ირაკლი კვარაცხელია მაშინ ნიუ-იორკიდან ახალი ჩამოსული იყო. 6 წლიანი ემიგრაციის შემდეგ ზუგდიდში მშობლების მოსანახულებლად ჩავიდა. ბანკში დამზადებული ბარათის ასაღებად იყო მისული. ქვითარი აიღო თუ არა, სამხედრო ფორმაში გადაცმულმა ნიღბიანმა იყვირა. დაურეკეთ ტელევიზიებს, ტევ პირველს სხვა შორის ეგ თქვა. ბადრი ესებუას მიმართ მძევლებს აგრესია არ აქვთ. თუმცა ახლა როდესაც კადრებს უყურებენ ბოლომდე, დარწმუნებული არ არიან, რომ 43 ადამიანის მძევლად ამყვანი პირი ნამდვილად ის ადამიანია, ვინც ახლა განსასჯელის კამზე ზის. თუ შეამჩნიეთ, მე მუდმივად ვიძახი, რომ ეს იყო შეიარაღებული მძარცველი. არანაირად არ ვარ დარწმუნებული, რომ ეს იყო ბადრი ესებუა. არის ერთი და იგივე თვალი თქვენი აზრით? არ ვიცი, ამ თვალს რაღაცა ეტყობა ხო მარცხენა მხარეს, რაც მე მაგალითად არ შემიმჩნევია. ესეც სხვა შორის ჩემი კადრია. პირდაპირი ჩართვის დროს მივატრიალე მოულოდნელად, მისთვის მოულოდნელად ეს ტელეფონი და ა მე არ შემიმჩნევია ესეთი რაღაცა ნაოჭი რო ქონოდა მას თვალზე. ბანკის ძარცვის ყველაზე ხმაურიანი საქმის ფიგურანტი ახლა 20 თებერვალს საქართველოს ყველაზე მკაცრი რეჟიმის ციხეში ელოდება. ბადრი ესებუას უნდა სასამართლოში მიიყვანონ და თავისი სათქმელი დარბაზიდან თქვას. რისი თქმა უნდა ნომერ პირველ ძებნელს, ამას ჯერ ადვოკატიც არ ამხელს.